მოგესალმებით, პირდაპირ ეთერში მუშაობას იწყებს გადაცემა ერთსულოვნების დილა. დილამშვიდობისა დღეს 2 ოქტომბერია, დილის 8 საათი და 30 წუთი პირდაპირ ეთერშია გადაცემა ერთსულოვნების დილა. სოფიო კუჭავა და გეგინე მსიწველიძე გავუძღვებით თქვენთვის დღევანდელ გადაცემას მშვიდობიან და ბედნიერ დღეს გისურვებთ ყველას. წარმატებულ და დაყოფიერ დღეს გისურვებთ, ახლა კი დროა შემოგთავაზოთ საეკლესიო კალენდარი და ერთად შევიტყოთ, რომელ წმინდანებს იხსენიებს დღეს წმინდა მართლმადიდებელი სამოციქულო ეკლესია. ოქტომბერს წმინდა მართლმადიდებელი სამოციქულო ეკლესია მოიხსენიებს წმინდა მოწამეებს ტროფიმეს, საბატის და დორიმედონტის, წმინდა მოწამეს ზოსიმე მეუდაბნოეს. დღევანდელი დღის მფარველი წმინდანების ლოცვით და მეოხებით უფალმა დაიცვას და დაიფაროს სრულიად საქართველო. ამინ. ყველას გილოცავთ დღევანდელი წმინდანების ხსენების დღეს და რაც შეეხება ჩვენი გადაცემის ანონსს. პირველი სტუმარი მოძღვარი იქნება, შემოგვიერთდება ზღვის უბანში მდებარე ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის მიძინების სახელობის ტაძრის წინამძღვარი დეკანოზი დავით მექვაბიშვილი. მოძღვართან ერთად ვისაუბრებთ ლოცვის შესახებ. გულსიწყდათა დაავადებები კვლავაც რჩება გლობალურ ჯანდაცვის ერთ-ერთ უმნიშვნელოვანეს გამოწვევად და რამდენად შესაძლებელია, რომ დაავადებების პრევენცია მოხდეს, რა არის რისკ ფაქტორები, რომლებიც შეგვიძლია ვმართოთ. რა თქმა უნდა, უფრო მეც უკვე ჩვენი სტუმრის მეშვეობით შევიტყობთ თბილისის გულის ცენტრის დირექტორი, მედიცინის დოქტორი, პროფესორი არჩილ ჩუხრუკიძე გვესაუბრება. 2 ოქტომბერი მწერლის, რეჟისორისა და დრამატურგის გოდერძი ჩოხელის დაბადების დღეა. მას დღეს 71 წელი შეუსრულდებოდა. გადაცემის მსვლელობისას ვნახავთ ვიდეო კოლაჟს. და გადაცემის დასკვნით ნაწილში გოდერძი ჩოხელს გაიხსენებს მისი მეგობარი, პოეტი, ფოლკლორისტი ქალბატონი ეთერ თათარაიძე. ასეთი იქნება ჩვენი დღევანდელი გადაცემა. ახლა ვნახოთ ამინდის პროგნოზი, გავიგოთ როგორი ამინდი გველოდება დღეს სრულიად საქართველოში და ამინდის პროგნოზის შემდეგ მოძღვართან ერთად დავუკვირდებით სტუდიაში. დავუბრუნდით ეთერში მოძღვართან ერთად შემოგვიერთდა ზღვის უბანში მდებარე ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის მიძინების სახელობის ტაძრის წინამძღვარი დეკანოზი დავით მექვაბიშვილი. დილამშვიდობის დავით. დილამშვიდობის. დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი. მადლობა თქვენს ყველაფრისთვის. დიდი მადლობა. მნიშვნელოვან საკითხზე უნდა ვისაუბროთ ლოცვის შესახებ. პირველ რიგში რომ განვმარტოთ, რა არის ლოცვა და რამდენად მნიშვნელოვანია, რატომ არის ასეთი მნიშვნელოვანი ის ჩვენ ცხოვრებაში.
ყველაზე მეტად რაც გვჭირდება ჩვენ და მიგვაახლოვებს უფალთან არის სწორედ ლოცვა. ვიცით რომ თავდაპირველად რატომაც შეიქმნა ადამიანის შექმნის მიზანი იყო ის რომ ღმერთთან ქონოდა მარადიული კავშირი და ამის შედეგად დამტკბარი იყო, ბედნიერი ყოფილიყო და ეს კავშირი იყო რა თქმა უნდა ლოცვით, შინაგანი სულიერი კავშირი ღმერთთან. მაგრამ სამწუხაროდ ჩვენი უძლური და გამოუცდელი ბუნების გამო მოხდა ის რაც მოხდა. ცოდვი დაცემა, ჩვენ გავხდით ცოდვილი დაცემული ბუნების მატარებლები და აქედან გამომდინარე, დროთა განმავლობაში უფრო და უფრო რთულდებოდა უფალთან კავშირის დამყარება. რა თქმა უნდა, ქრისტე მოვიდა, გვასწავლა ყველაფერი, მაგრამ ის რომ ეხა ესე მარტივად გვინდა და ვილოცოთ, ესე არ ხდება. ძალიან ხშირად თანამედროვე ცხოვრებაში ლოცვა უკავშირდება მოწამეობას და ის ვინც ლოცულობს ნამდვილად შეიძლება ითქვას რომ არის ნამდვილი ქრისტიანი. რომ სხვა სათნოებები რომელიც უფალმა მოგცა რომლებიც ვიცი ჩვენ რომ და აღვასრულოთ თუნდაც აი მაგალითად მოწყალება შეიძლება რომ რამდენიმეჯერ რომ გააკეთებ მოწყალებას აჯობებ შენ თავს და დარწმუნდები იმაში რომ ეს მოწყალება ისევ შენთვის არის აუცილებელი და შენ გეხმარება და ისევ წინ დაგვდება დროთა განმავლობაში ამას უფრო მარტივად აკეთებ მე და მე მაგრამ რაც შეეხება ლოცვას შეიძლება რა თქმა უნდა გამოცდილება მოიპოვო ლოცვაში მაგრამ ყოველი ლოცვის დაწყების თვითონ პროცესშიც არის ყოველთვის ბრძოლა. ეს ბრძოლა რა თქმა უნდა აზრობრივია, წარმოსახვითია, მით უმეტეს ჩვენ დღეს ისეთ დროში ვცხოვრობთ, როცა ძალიან ბევრი ინფორმაცია შემოდის ჩვენში. ბევრი ნივთი არის, აქედან გამომდინარე ეს წარმოსახვები, ეს ფიქრები, ეს აზროვნავები ჩვენში არის ჩადებული და როდესაც ლოცვას ვიწყებთ, აი ეს ყველაფერი ეწინააღმდეგება უკვე ლოცვას და ეს მოკლე ლოცვა აღარ ყოფნის. შეიძლება თვითონ სტრუქტურულად ლოცვა მოკლე იყოს და ასე ვთქვათ, არ არის ეს პრობლემა, მაგრამ მრავალჯერ უნდა გავემეოროთ ეს ლოცვა, რომ რაღაცნაირად მოვეჭიდოთ ლოცვას. ნუ თავდაპირველად დამწყები ადამიანის შემთხვევაში, როდესაც ვთქვათ, იწყებენ ეკლესიურ ცხოვრებას და ფიქრობენ, რომ უკვე ქრისტეს უნდა შეუდგნენ, რაღაცა შეცვალონ ცხოვრებაში. ნუ პირველისი სინდისი, რასაც ეუნება ადამიანს, ეს არის ლოცვის დაწყება და ისიც უნდა ვთქვათ, რომ რაც ლოცვის წინში არის მოცემული ლოცვები, ფსალმუნები, დილის ლოცვა, ღამის ლოცვა, ზიარების, წინაზიარების შემდგომი აღსარების ძალიან ბევრი ჩამონათვალი არის. აი ეს ყველა ლოცვა შედგენილი არის ძველი ქართული რედაქციებით, ხომ ძირითადად აქ არის გიორგი დაწმინდელი მამების, ექვთიმე დაწმინდელის და სხვა კიდევ იმდროინდელი მამების მიერ რედაქტირებით მოცემული ლოცვები და ადამიანს ამის გაგებაც უჭირს ხშირად. ნუ ამაზე ვისაუბროთ, ახლა ჩვენ როგორ გადავლახოთ ეს ზუსტი. რა თქმა უნდა, შრომა ყველაფერს შველის, ლოცვას გვასწავლის ისევ ლოცვა და თავდაპირველად უნდა ვეცადოთ, რომ ხარისხზე გავაკეთოთ აქცენტი. დავიწყოთ ლოცვის წაკითხვა ისე, რომ სიტყვები წარმოვთქვათ სწორად. და უნდა ვეცადოთ იმას, რომ ეს ლოცვის სიტყვები ჩვენ გავიგოთ. ბევრი ისეთი სიტყვა არის, რომელიც თანამედროვეობაში აღარ გამოიყენება და აქედან გამომდინარე არსებობს ის ლექსიკონები არის, ვთქვათ, ინტერნეტში შეგვიძლია ჩავწეროთ და შესაბამის განმარტებას მივიღებთ და თავდაპირველად მნიშვნელობა გავიგოთ შინაარსი ლოცვის და მერე უკვე დავიწყოთ ამ ლოცვების აღმოკითხვა ისე, რომ არ ვიჩქაროთ და დროთა განმავლობაში უკვე მერე ეს გადავა ჩვენს გონებაში და გონებიდან უკვე ასე იმპულსურად გადაეცემა ჩვენს გულსაც და შეიძლება მე ეს მომენტალურად ეს ლოცვის სიტყვა ჩვენს გულში გაღვივდეს. წმინდა მამების გვასწავლიან, რომ არ აქვს ლოცვის დროს მნიშვნელობა მრავალსიტყვიანობას, არამედ მთავარი არის გულისხმიერება და გულისხმით ამოთქმული ლოცვა. ამაშიც ახლა უფალი როცა ამბობს ახარებაში, რომ ნუ ფიქრობ თქვენ, რომ მრავალმეტყველებით შეგიწყალებთ. ამაში ის არ ეგულისხმება ეხა რომ თქვათ მე ისეთ ლოცვას ვკითხულობ, სადაც თქვათ სხვადასხვა სიტყვები ერთმანეთს ენაცვლება. აქ ადამიანის ურწმუნოებაზეა საუბარი. ხშირად ზედმეტად გამოხატავთ ჩვენ სურვილებს ღვთის წინაშე.
მარტივად შეიძლება ითქვას, რომ უფალო იყოს შენინება, მე ხომ ვიცი მე რა მჭირდება და უფალს ვეუბნები შენინება იყოს და ველოდები უფლისგან დახმარებას. ესე იგი, აი ეს რაც შეეხება ლოცვას, რომელიც ესე წელი არის და მრავალი სიტყვებით არის, თქვათ, აკინძული. არსებობს კიდევ ესეთი ლოცვები, რომელსაც გვაძლევს წმინდა ეკლესია. სახარებაში არაერთი ესეთი ლოცვა არის აფიქსირებული, როგორც არის მოკლე ლოცვა და ძალიან დიდი შედეგები მოყვება ყოველთვის მოკლე ლოცვას. მოკლე ლოცვა იმიტომ ქვია, რომ განა მალე მთავრდება, უბრალოდ რამდენიმე სიტყვისგან შედგება. აი მაგალითად ძალიან მნიშვნელოვანი არის და სასიკვდილო დარტყმას აყენებს ჩვენს ყველა სულიერ მტერს და ჩვენსაც ბევრს ისუსტეს ესეთი ლოცვა, მადლობა ღმერთო ყველაფრისათვის. ხომ გიჭირს რაღაც ტკივილები გაქვს ამ დროს წესით უნდა თქვა რომ რა ხდება ღმერთო სადახა რატომ არ მეხმარები ესე არ უნდა გავაკეთოთ რა თქმა უნდა პირიქით უნდა ვთქვათ მადლობა ღმერთო ყველაფრისთვის და მაშინვე ტკივილი დაგვიამდება მაშინვე გზა გვეხსნა მადლიერებაც იგივე ლოცვაა ხომ რა თქმა უნდა ანუ არ არსებობს ლოცვა მადლიერების გარეშე და თვითონ ლოცვის წინაც უნდა ვილოცოთ აი რომ ვაპირებ რომ დავდგე ლოცვად უნდა ვთქვა უფალს რომ უფალო დამეხმარე მე შემეწირო რომ ქონება არ გამეფანტოს რომ მაქსიმალურად შენთან ვიყო კონტაქტზე და როდესაც ლოცვას დავასრულებთ აქაც აი ჩვენი სიტყვებით მცირედი ასევე ლოცვა უნდა აღვავლინოთ უნდა შევაჯამოთ ჩვენი ეს ლოცვა და თუ ასე თქვათ ხშირი იყო ქონება გაფანტულობა და რაღაცნაირად ვერ მოვახერხებ პირიქით ქონების შემოკრება ეს პირიქით ეს უფრო გვიჭირს ქონების შემოკრება თორე გაფანტულობა ეს თვითონ წმინდანებსაც კი ქონდა ჩვენ ძირითადად ქონების შემოკრება გვიჭირს უფალს ვთხოვოთ შენდობა რომ უფალო აი ეს თქვათ ნახევარი საათი შენთან ვიდექი ვილოცე მაგრამ ვეცადე მელუცა მაგრამ არ გამომივიდა არაფერი და შენდობას ვთხოვ უფალო და ესეც ესათნოება უფალს როგორც დავით წინასწარმეტყველი გვამცნებს თავის გამოცდილებას ესე იგი მსხვერპლი ღვთის არსული შემოსრული გული შემოსრული და დამდაბლებული ღმერთთან არ შეურაცხყოს აგრეთვე თქმა უნდა ლოცვის შედეგად შეიწყალებს ღმერთი ადამიანს და ისე არანაირი სიკეთე არ გადმოიღრება ღვთის საჩვენზე თუ არ ვილოცეთ შეიძლება თავისთავად მოხდეს თქმა უნდა და ხდება კიდევაც სიკეთეების გადმოღრა მაგრამ როცა ლოცვის შედეგად ხდება ძალიან მნიშვნელოვანი ამას წინათ სკოლაში ვიყავი ბავშვებთან შეხვედრაზე და ესეთი შეკითხვა დავსვი რომ აი რატომ გავჩდით რა გვევალება და ერთ-ერთმა ბავშვმა ესეთი რამ თქვა ჩემი მშობლები რომ ლოცულობდნენ მე მაშინ გავჩდიო და ისეთი გახარებული იყო აი ეს ახსოვს ბავშვს რომ მე მშობლები ღმერთს ევედრებოდნენ და ღმერთმა მე გამაჩინა და ბედნიერი არაფერი აღარ აინტერესებს ამ ბავშვს სხვა ამის გარდა მადლიერია და ბედნიერია და ეს აქვს ახლავს თან ლოცვას რომ ლოცვით რაც კეთდება ყველაფერს ბედნიერებთან ახლავს მეტის თითქმულებთან ახლავს აი თუნდაც არსებობს ესეთი ლოცვა ხო საზრდელის მიიღების წინ ჩვენ შეგვიძლია ჩვენი სიტყვებითაც ვილოცოთ რა თქმა უნდა არის რაღაც შაბლონი ამის სტანდარტული ვარიანტი და როდესაც თქვათ საზრდელის მიიღებას წინ ლოცვას დაურთავ უფრო სხვანაირად გერგება სხვა სიტკბუება აქვს ამ ყოველივეს მერე უკვე მადლიერებასაც უკვე სხვანაირი ახსება აქვს და სხვანაირი ცოტას მიიღებ მაგრამ მაყოფილდები და მადლიერი ხარ და შესაბამისად არ ვარდები მე ნაყროვანებაში რომ აი ყველაფერს ჩამ ყველაფერს ვამ და არაფერი აღარ ყოფნის ასე რომ ლოცვის გარეშე არაფერი არ ხდება მოკლე ლოცვებს აქვს განსაკუთრებული მნიშვნელობა მაგალითად აი სახარებაში არის ესეთი შემთხვევა ბრმა ადამიანი ევედრება ქრისტეს იესო წეო დავითის შემიწყალმენ რამდენიმე სიტყვისგან შედგება ეს ლოცვა და ამას იმეორებდა რამდენიმე გზის მიუხედავად იმისა რომ მას ყავდა მოწინააღმდეგები ის ერი რომელიც მის გვერდით იყო და ქრისტეს გარშემო იყო ეუნებოდნენ რომ დადუმდი აჩერდი ნოგვაწუხებ ეს მაინც ღაღადებდა იესო წეო დავითის შემიწყალმე და მართლაც ქრისტე დგება მის წინაშე ეტყვის რა გინდა რა გაგიკეთო და ეტყვის თავის სათქმოს ხო მინდა რომ ჩემი თვალები აღვიხილო და ალბათ ჩვენს ყველა ქრისტიანს განსაკუთრებულად გვინდა რომ სულიერი თვალები აგვეხილოს ამიტომ უნდა ვილოცოთ და ეს მოწინააღმდეგები ყოველთვის იქნებიან თუ ადრე სხვა პიროვნებები იყვნენ სხვა ფაქტორები იყო დღეს ეს არის ფიქრები და აზრები როგორც ლოცვას იწყებ მაშინ ვიღაც გეუბნება არა გაჩერდი საკმარისია
შენ უკვე ილოცე, სხვა რაღაც ფიქრებში და წარმოსახვებში გადაყავ ხარ და უნდა ვეცადოთ რომ აი ეს ლოცვის სიტყვებს არ მოვწყდეთ. ყველაზე მნიშვნელოვანი ლოცვის დროს არის ჩაღრმავება ლოცვის სიტყვებზე. ეს არის ნამდვილი ლოცვა. თავდაპირველად ისე იგი ჩვენი ბაგეები, ჩვენი თვალი და ჩვენი გონება ასე პირდაპირ პროპორციული უნდა იყოს ერთმანეთთან. და აი ამის შემდგომ ხდება უკვე მე გულში გადასვლა ლოცვების და გულის გაწმენდა, რომელიც მე უკვე საშუალებას მოგცემს რომ ჩვენს გულში სულიერად რაღაცა რა თქმა უნდა ჩვენი რწმენის და სულიერი მდგომარეობის შესაბამისად ღმერთი ვეხილოთ, რომ ნეტარი ყვნენ წმინდანი გულით და რამეთომად ღმერთი ეხილო. მამდავით, რატომ არის აუცილებელი, ხშირად დაუსვამთ ალბათ ეს შეკითხვა თქვენთვისაც, რომ რატომ არის აუცილებელი მაინც და მაინც ამ მოცემული ლოცვებით მივმართოთ უფალს, როდესაც ხაწაღან თქვენს ბრძანეთ, რომ შეგიძლიათ მიმართო უფალს შენი სიტყვებით, ხომ და ეს არაერთხელ გაჩენილა ადამიანის ფიქრში, რომ მე ხომ შემიძლია ჩემი სიტყვებით მიმართო, მთავარი არის რომ მე ვიყო გულწრფელი უფალთან და რატომ აქვს მნიშვნელობა წმინდა მამათა სწავლებას, რატომ აქვს მნიშვნელობა იმ ლოცვებს, ფსალმუნებს, რომ სიტყვით გავიმეორო ეს ყველაფერი და ასევე კონტაქტო უფალთან, ვინაიდან ლოცვა არის ფრთები, რომელსაც ახავხარ უფალთან და მეგობრობა ყველაზე მეტად სწორედ ლოცვის მეშვეობით მყარდება უფალთან. ინდივიდუალურია ახლა ზოგისთვის მაგალითად ის უფრო რაღაცა პრაქტიკულია, უფრო ემარტივება თქვათ, ის ვრცელი ლოცვები, ზოგისთვის მაგალითად ეს მოკლე ლოცვები უფრო პრაქტიკულია და უფრო ემარტივება. ამას არ აქვს მნიშვნელობა, რა თქმა უნდა, მთავარია ადამიანმა ილოცოს და ადამიანმა ეს კონტაქტი დაამყაროს უფალთან. ისე ორივე თუ იქნება კარგი არის, იმიტომ რომ ეკლესიაში ყველაფერი რაც არის, სათნოებების ლოცვებიც ერთმანეთს ავსებენ და სხვა გამოცდილებას გვაძლევენ. ახლა როცა შენ ფსალმუნი იცი, ფსალმუნის დიდების მეტყველება, იგივე სხვადასხვა ლოცვები, მერე უფრო ეს თქვათ მოკლე ლოცვები, იგივე იესოს ლოცვაც უფრო რაღაცნაირად კარგად მიდის და აი ეს ვრცელი ლოცვების დასწავლა, იმიტომაც არის კარგი, რომ როდესაც ჩვენ მივდივართ ღვთისმსახურებაზე, აუცილებლად იქ თქვათ ფსალმუნები იკითხება იქ, რაცა უფრო ეს ვრცელი წიგნები, რაც არის თქვათ იქ პარაკლიტონი, სადღესასწაულო ჟამნი, აქედან ხდება აღმოკითხვა ლოცვების და ძალიან ასე თქვათ მარტივად რომ გავიგოთ ეს ლოცვები და ისე ეკლესიაში არ ვიდგეთ ის რომ არაფერი არ გვესმოდეს, ამიტომაც საჭირო არის რომ ეს დიდი ლოცვების დავისწავლოთ, მაგრამ უნდა ეხა რისი საშუალებაც აქვს ადამიანს და ანამდეც მიუწვდება ეს სულიერად ხელი და შესაძლებლობა ისე უნდა გააკეთოს. ღმერთი შეგვიწყალებს ლოცვის შედეგად, მაგრამ ეს ლოცვა როგორი იქნება, ეს თავად ადამიანმა უნდა აღმოაჩინოს და უნდა მოირგოს, მოდი ესე ვთქვათ, ყველა ადამიანს თავისი ფავორიტი ლოცვა აქვს, მრავალნაირი ლოცვა არსებობს. თუ ადამიანს ესე ემარტივება, რომ თავისი სიტყვებით ილოცოს, კი ბატონო, ილოცოს, მაგრამ აქ ერთი რამ არის კიდევ, რომ ჩვენი სიტყვებით აკინძულ ლოცვაში შეიძლება რაღაც შეცდომაც დაუშვათ. აი მაგალითად სახარებაში არის მოცემული ფარისეველის ლოცვა, რომელმაც თავდაპირველად თავის სიტყვებით ლოცულობს ეს ფარისეველის მის უკან მეზვერეც, ფარისეველმა დაუშვა შეცდომა. დაიწყო კარგად, მადლობა ღმერთო, რომ ესე ვაკეთებ ამას და ამას და მე გადავიდა უკვე მოყვასის განკითხვაზე. აი ბევრი ძალიან ხშირად ეს ჩვენი ლოცვა სხვანაირად აღსრულებულა. ამის მომსწრეც ვარ მე. ჩვენ გონია რომ ეს სწორია, სწორს ვაკეთებთ და ერთი ამბობდა ამას წინათ ჩვენთან მოვიდა ტაძარში რომ ღმერთო, რისი ღირსიც ვარო, ისე მომაგეო. აი ესეთი მსგავსი არ მე ვერ ვიტყვი ამას, იმიტომ რომ ისე რომ მომაგოს ღმერთმა რისი ღირსიც ვარ ვიცი, მე დღესვე გავქრები, ალბათ არ ვიქნები ღირსი რომ გავაგრძელო ცხოვრება. ამის მნიშვნელობაზეც ვისაუბროთ, მამდავით, აუცილებლად განსაკუთრებით, როდესაც და არაერთხელ გვითქვამს ჩვენი ეთერის მეშვეობით მაყურებლისთვის სხვადასხვა მამები არიან ჩვენ გადაცემის სტუმრები და ყველა ერთი და იგივეს ამბობს და ასეც არის, რომ როდესაც მამოუჩვენოს ვამბობთ, კარგად უნდა გავიაზროთ ყოველი სიტყვა. როდესაც ვთხოვთ, რომ დამოგვიტოვოს ჩვენი თერცა ჩვენ მიუტევებთ ხოებს შესაბამისად ეს სიტყვები განსაკუთრებით კარგად უნდა გქონდეს გააზრებული და ყოველი სიტყვა ლოცვაში არსებული ეს მამოუჩვენო იქნება თუ ნებისმიერი სხვა ლოცვა თქვენ რაც ბრძანეთ სიღრმე
უნდა გავიგოთ ამ თუ იმ სიტყვის, იმიტომ რომ შეიძლება პირიქით სასიკეთოდ არ მოbrunდეს. ადამიანი ალბათ, როდესაც მიმართავს უფალს, რომ ისე მომაგე ყველაფერი, როგორც ვიმსახურებ, შეიძლება გულისხმობს იმას, რომ თქვა კაცი არ მოუკლავს, არ უყარავს, არ უქრუდია, მაგრამ ისიც უნდა გვახსოვდეს, რომ არის კიდევ სხვა მცირე ცოდვები, რომელიც საბოლოო ჯამში დიდ ცოდვად შეიძლება შემდგომ ჩამოყალიბდეს. რა თქმა უნდა, უშუალოებათა შინა მიუდგა და ცოდვათა შინა მშვამეთ დედამანჩემან ვიბადებით უკვე სამწუხაროდ აი კანონზომიერებაში და მოცემულობაში ვარ და ერთადერთი რაც გაანეიტრალებს და გააქარწყლებს ჩვენს ამ ცოდვილობას ეს არის ლოცვა. სახარებაში არის ერთ-ერთი იგავი მოცემული, სადაც ადამიანს დიდი ვალი აქვს ბატონის და ხანგრძლივი ხვეწნა მუდარის შემდეგ უფალი მას აპატიებს. ისე იგი უფალი გვაპატიებს, სოდებს, ყოველას გვაპატიებს თუ რა თქმა უნდა ჩვენ მას შევევედრებით. აგრეთვე იქაც გვეუბნება რომ თუ თქვენ სხვას არ აპატიებთ, მე თქვენ არ გაპატიებთ, მაგრამ ლოცვის შედეგად არ არსებობს ეს პატიება და აი ეს მამაო ჩვენოს ლოცვა თქვენ ძალიან კარგად თქვით, ასე თქვათ ხშირად ამბობენ ხოლმე, ალბათ ჩვენც გქონი ესეთი რა თქმა უნდა და ეს გამოცდილება ჩვენშიც არსებობს, რომ გვეგონა რომ ვილოცეთ, მაგრამ ეს ნამდვილად ეს ლოცვა არ იყო, ესაც ერელეთ წარმოთქმა სიტყვების ყოველთვის უნდა გვახსოვდეს ძველი აღთქმის ერთ-ერთი გამორჩეული შეგონება ლოცვასთან დაკავშირებით, რომ ესე იგიო წეული ყავ ყოველიო რომელი იქმოდესო ღვთის საქმეს უდებებით. აი ძალიან ისეთი ძველ აღთქმაში არის ეს ხო შედარებით მკაცრი ტონით მიმართვა მრევლისადმი და ერთ-ერთი ეს არის და ნუ ეს შეიძლება ჩვენ გადმოვიტანოთ ახალ აღთქმაზე ესე წეულით რა თქმა უნდა გაგვიჭირდება რომ ვთქვათ რა თქმა უნდა ახალი აღთქმის სიყვარულიდან გამომდინარე, მაგრამ აი როდესაც ერთადერთი შემთხვევა არის, როცა ქრისტე აგრესიას გამოხატავს საკუთრივ ადამიანების მიმართ, ეს ფიზიკური რაც შეიძლება ითქვას, ხო, რაღაც პედაგოგიური, სიყვარულით რაღაც ესეთი გამოვლენილი ქმედება, როდესაც ტაძარში შესული ადამიანები, რომელთაც იქ ლოცვის გარდა სხვა არაფერი არ უნდა ქონოდათ, ვაჭრობდნენ და სახრეობაში იყვნენ, უფალმა შოლტით ისინი გაუშვა ტაძრიდან, ითაც მოგცა ჩვენ თქმა უნდა სწავლება იმისა, რომ ყველაზე წმინდა ადგილი, სადაც უფალიას ორმაგად არის განცხადებული ჩვენს წინაშე, რომ შეისმინოს ჩვენი ლოცვა, იქ რომ მივდივართ, იქ უკვე თვალთმაგზობას ადგილი აღარ უნდა კონდეს და ყოველივე წუთის სოფლის საზრუნავი უნდა დაუტევოთ, არავინ არ განვიკითხოთ და კარგად უნდა ვაცნობიერებდეთ პირველ რიგში ჩვენ რა გვინდა. წმინდა მამები გვეუბნებიან ჩვენ რომ შენ თუ არ იცი რა გინდა და ვერაცნობიერებ ლოცვას, რომელსაც კითხულობ, მაშინ ღმერთი როგორ მოგხედავს და როგორ შეისმენს ჩვენს ლოცვას. ასევე კიდევ ერთი რამ უნდა ვთქვათ ჩვენ, თქო უნდა ძალიან ბევრი არის ლოცვაზე სასაუბრო და აი როდესაც თემა არის ლოცვის შესახებ, არ ვიცით საიდან დავიწყოთ და რა ვთქვათ. აუცილებლად უნდა გვახსოვდეს ეს, რომ ეკლესიის დიდი გამოცდილება, რომ სამჯერ ლოცვას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. აი მაგალითად მამაო ჩვენოს ლოცვა ხო დამეთანხმებით იმაში, რომ აი ერთხელ წარმოთქვამ ლოცვას რაღაც ვერ ახერხებ ყურადღების შემოკრებას ყურადღების. მეორეჯერ უფრო მეტად და მესამეჯერ უფრო გადიხარ მე უფალთან კონტაქტზე და მეტი დაჯერება გეძლევა იმისა, რომ უფალი შენთან არის, მისინება შენზე შესრულდება, მშვიდად იყავი, წყნარად იყავი. ყველაფერი კარგად არის, კარგადაც იქნება, თავარია შენ ღმერთთან კონდეს აი სულიერი კავშირი. ჩვენ გვაქვს იმ საშუალება, რომ შვიდგზის ლოცვა აღვასრულოთ დღის განმავლობაში. აი ცალკე რა თქმა უნდა სასაუბრო თემა არის და ძალიან მნიშვნელოვანი არის ეს ლოცვა და ძალიან პრაქტიკულიც. მამაო ჩვენოს ლოცვით იწყება, ხომ, ყველამ ვიცით. ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი ლოცვა, რომელიც საკუთრივ ქრისტემ გვასწავლა ჩვენ. ალბათ ამ ლოცვის შესრულებაზე და აღვლენაზე არავინ ვარს არ იტყვის. აი ყველა მართლმადიდებელი ხო არ არის ეხა, მაგრამ აი ნებისმიერს რო ასწავლო ეს ლოცვა, აი ცუდი რა არის. ღმერთს ყველა აღიარებს, ხო, აქ რაღაც არ არის თქვათ ყველა წმინდა სამების პირებზე სწავლება. ზოგადად მამას მიმართ, ღმერთს მიმართ, როგორც მამას. რა თქმა უნდა ეს კადნიერება მხოლოდ ქრისტიანებს გვაქვს, მაგრამ აი როგორი სიყვარულია ღმერთს მამას ეძახი და აი ეს ყველას რო ვასწავლოთ ეს ლოცვა მე მგონი ცუდი არ იქნება, რადგანაც ამ ლოცვაში არის სიყვარული ყოველთვის კაცობრიობაზე, ხომ? სულ არის ჩვენო, მამაო ჩვენო, რომელი ხარ ცათაშინა, პური ჩვენი არსობის, აი მომეც ჩვენ დღეს, სულ ჩვენ არის და ამ ჩვენში არის სწორედ ეს სიყვარული, რომ მე ამ ლოცვას აღვავლენ და ამ დროს ჩემთან ერთად დგას მთელი კაცობრიობა და ეს არის სწორედ ის, რაც ყველა ქრისტიანს უნდა ქონდეს, ყველა ადამიანს უნდა ქონდეს წესით, რომ როდესაც ადგება უკვე ბოლო ეტაპი ჩვენს ცხოვრებაში
იქ იქნება ძალიან ბევრი ადამიანი, ხომ, სასუფეველში და ეს სიყვარული სწორედ არის ისეთი რამ და ის განმაპირობებელი ჩვენი სამოთხეში მკვიდრობის, რომელიც იქ გაგვაძლებინებს ჩვენ. თუ სიყვარული არ გექნება, როგორ გაძლებ იქ და როგორ შეძლებ ამდენი გაბწყინებული სახის ყურებას, ამდენი მადლიერი ადამიანის სახის ყურებას. და კიდევ ერთი რამ უნდა ვთქვათ, რომ ლოცვას ვერავინ ვერ გასწავლის. ერთადერთი ეკლესიას აქვს ეს გამოცდილება, თუ როგორ უნდა ვილოცოთ და ლოცვას ისწავლი ისევ შენი შრომით და ლოცვას გასწავლის ისევ ლოცვა და ლოცვას გასწავლის თქმა უნდა უფალი. მამა დავით, აი გარემოს და გარშემო მყოფებს რამდენად დიდი აქვს მნიშვნელობა ლოცვის წინ. აი რამდენად შესაბამისი და შესაფერისი გარემოა სალოცავად, რომ ლოცვა დავიწყოთ. აი თქვენ ახსენეთ სკოლის მაგალითი მოიყვანეთ და ჩემი ბავშვობის ასაკი რომ გავიხსენოთ სკოლაში მოსწავლეობის პერიოდი ყოველ დილას თითქმის ვიწყებდით ზუსტად ეგრე გაკვეთილების წინ პედაგოგის შემოსვლასთან ერთად ლოცვით ვიწყებდით აუცილებლად ჩვენს საგაკვეთილო პროცესს. რამდენად მნიშვნელოვანია ეს იგივე სუფრასთან დასხდომის წინ ლოცვის წარმოთქმა, გაგვიძების შემდეგ დაძინებამდე, ეს არის სხვადასხვა გარემო, ხომ, ბუნებრივია და შესაფერისი გარემო რას ნიშნავს იმისათვის, რომ ადამიანმა ილოცოს. ლოცვა ყველგან შეიძლება, ყოველთვის შეიძლება. რაც შეეხება ახლა სასწავლო დაწესებულებებს, რაღაც იყო აქ შეუსაბამობა, ვიღაცის თქვათ უფლება არ დაირღვეს და ასე შემდეგ, მე მგონი ყველაფერი ლაგდება ახლა და ეს თანდათანობით ხდება ისეც, რომ ახალი კანონი არის სკოლებში ღირებულებითი განათლების სწავლაზე და თანდათანობით ძალას იკრებს ის, რომ არ შეიძლება ბავშვი სულიერი საზრდოს გარეშე დავტოვოს და რა თქმა უნდა ყურადღების ქვეშ ყველა ადამიანი უნდა მოიქცეს და ყველა ინდივიდუალურად უნდა იქნეს გათვალისწინებული. ერთადერთი ეს არის ხომ სული საზრდო ლოცვა, დანარჩენი სხვას არაფერს ფასი არ ექნება თუ არ ვილოცეთ, ხომ ისე ვიქნებით წიგნიერი ადამიანები, მაგრამ არ ვიქნებით განათლებული ადამიანები. სულიერი განათლება მოდის მხოლოდ და მხოლოდ ლოცვის შედეგად, რადგანაც ნათელი არის მხოლოდ ღმერთი. დანარჩენი სხვა ყველაფერი ღმერთიდან გამომდინარე არსებობს და ღმერთიდან გამომდინარე აქვს სინათლე. და დღეს ერთ-ერთი დიდი პრობლემა სწორედ ეს არის, რომ თუ ადამიანი არ ლოცულობს და ის ასე ვთქვათ, კარგად სწავლობს მხოლოდ და მხოლოდ, შესაძლოა ძალიან დიდ ამპარტავნებაშიც იყოს და დაივიწყოს მან ქრისტიანული ღირებულებები, რომ ეს სწავლა და ეს განათლება ისევ ვთქვათ სამშობლოს და ეკლესიას უნდა მოახმაროს, თორემ ჩვენ სხვანაირად დღევანდელ დღემდე ვერ მოვიდოდით, მარტო ესე რა ყოფილიყო, რომ მხოლოდ და მხოლოდ წიგნი. წიგნთან ერთად იყო იქ ღვთისმსახურება და ლოცვა, ეკლესიასთან ძალიან ახლო კომუნიკაცია. თორე ეს ჩვენი ცნობილი ჩვენი ერის და ეკლესიის გადამჩენილები სხვანაირად ვერაფერს ვერ გააკეთებდნენ. ხო, ანუ მარტო წიგნით ვერაფერს ვერ მიაღწევ, როგორც გვამცნობს ჩვენ ახალი აღთქმა. თუ იქნება მხოლოდ წიგნი თქვენ ვერ გაგაცოცხლებთ, წიგნი მოაგვტინებს, ხოლო სული აცხოვნებს და ეს სული არის მხოლოდ და მხოლოდ ლოცვაში და რაც უფრო ხშირად ლოცულობ და რაც უფრო მეტად გვაქვს რაღაცა ადგილები, თუნდაც აი აულისის დაწყების წინ ლოცვა, იგივე თქვათ, როდესაც ხდება ქორწილი იქნება, ათლობა იქნება, მერე სუფრები იმართება, ყოველთვის უნდა აღესრულოს ლოცვა, ეს დიდ დროს არ მოითხოვს, შეიძლება 1 წუთიც კი არ მოითხოვოს ამან და ამას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა შემდგომში უკვე ბავშვების თქვათ სულიერი ფორმირების საქმეშიც და წუთნახევარი კიდევ გვაქვს დრო, მამა დავით, სასაუბრო და აუცილებლად მინდა რომ შევეხოთ გარდაცვლილთა სულებზე ლოცვის მნიშვნელობას, ამის შესახებაც რომ ვამბობთ ჩვენს მაყურებელს. ძალიან გახშირდა სამწუხაროდ გარდაცვალებები ჩვენს თანამედროვე ცხოვრებაში, საშუალო ასაკი ხარ რომ დავდივართ წესის აგებაზე და ვაჯამებთ და უყურებთ რაც ხდება ჩვენს ერში, გახდა 60-65 წელი, კიდევ ჩამოვიდა ჩვენი ცხოვრების წლები, აქედან გამომდინარე ძალიან ხშირად გვიწევს წესის აგება, პანაშვიდების გადახდა და სხვა მიცვალებულთა მსახურებები და რა თქმა უნდა ეს აუცილებელია იმისთვის რომ ჩვენ იმედი გქონდეს რომ სიკვდილი აღარ არსებობს, სიკვდილი დამარცხებულია, ქრისტე აღდგა მკვდრეთით და ცათა სასუფეველის კარი განღებულია და ყველა ის ადამიანი ვინც მართლმადიდებლობით აღესრულა და ვისთვისაც ჩვენ ლოცულობთ, ყველა შევა სასუფეველში.
რომ ყველაზე წმინდა ლოცვა ესე შეიძლება ითქვას და ყველაზე ესე არამიწიერი არის ლოცვა მიცვალებულებისთვის, ხო? იმიტომ რომ როცა ჩვენ ამ ქვეყანაში ვართ, ვევედრებით უფალს, თუნდაც ახ არსობის პური მომეწია რომ ლოცულობთ, კი უპირველესად მაცხოვარი იესო ქრისტე იგულისხმება არსობის პურში რომ ქრისტეს მადლი იყო ჩვენში, მაგრამ სხვა დანარჩენიც ის ნივთების აგნები რაც სჭირდება ადამიანებს და მაინც მიწიერებაში გამყოფებს ეს ყველა ლოცვა, მაგრამ როდესაც ჩვენ მიცვალებულზე ლოცულობ, ეს არის ყველაზე მეტი სიყვარულით აღსრულებული ლოცვა და ყველაზე მეტი წმენით. შენ გჯერავს რომ ადამიანის ცხოვრება არ მთავრდება მიწიერი ცხოვრებით, ადამიანის სული აგრძელებს ცხოვრებას მარადისობაში, გჯერავს რომ ადამიანს ელოდება სამშაბრო და აქედან გამომდინარე ევედრები ღმერთს, რომ ღმერთო აი ესე მოკლედ რო ვთქვა, აცხოვნე აი ამ ადამიანის სული და უფალიც აუცილებლად შეისმენს. Ну ერთადერთი რამ არის თუ ადამიანს ხაშკარად თუ არ უნდა ღმერთთან მარადულად ცხოვრება, აქ ღმერთიც კი უძლურია. ადამიანის თავისუფალებას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ძალიან დიდი მადლობა მოგზაურობისა და საინტერესო საუბრისთვის მომდავით დაიმშვიდობებით. სვისობანში მდებარე ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის მიძინების სახელობის ტაძრის წინამძღვარი დეჯანოზი დავით მექვაბიშვილი იყო ჩვენი სტუდიის სტუმარი. ლოცვის შესახებ საუბრობდით გეგი და ახლა სწორედ დროა რომ ერთად აღვავინოთ უფლისაერთებელი ლოცვა და შემდგომ უკვე დაგებრუნდებით გადაცემის სხვა სტუმრებთან ერთად. ჩვენო, რომელი ხარ ცათაშინა, წმინდა იყავ სახელი შენი, მოვედინ სუფევა შენი, იყავ ნება შენი, ვით არცა ცათაშინა, ეგრეცა ქვეყანასა ზედა, პური ჩვენი არსობისა, მომეც ჩვენ დღეს და მომიტევენ ჩვენ თანანადებნი ჩვენი, ვით არცა ჩვენ მიუტევებთ თანამდებთა მათ ჩვენთა. და ნუ შემიყანებ ჩვენ განსაცდელსა, არამედ მიხსნენ ჩვენ ბოროტისაგან. რამე თუ შენი არს სუფევა, ძალი და დიდება, მამისა, დაძისა და წმინდისა სულისა, აწდა მარადის და უკუნითი უკუნისამდე. ამინ. მიწყალემე ღმერთო, დიდითა წყალობითა შენითა და მრავლითა მოწყალებითა შეინთა ახოცე უჯულოებაი ჩემი. უფროს განბანემე უჯულოებისა ჩემისაგან და ცოდვათა ჩემთაგან გამწმინდე მე. რამე თუ უჯულოებაი ჩემი მეუწყი და ცოდვაი ჩემი წინაშე ჩემსა არს მარადის. შენ მხოლოსა შეგწოდე და ბოროტი შენ წინაშე ვყავ, რათა განმართლე სიტყვათაგან შენთა და ზლოს ჯასა შენსა. რამე თუ ესერა უჯულოებათა შინა მიუდგა და ცოდვათა შინა მშამე დედამან ჩემა. რამე თუ ესერა ჭეშმარიტება შეიყვარე, უჩინონი და დაფარონი სიბნისა შენისანი გამომიცხადენ მე. მას ხორომე უსუბითა და განწმინდე მე. განბანომე და უფროს თოვლისაგან სპეტაკნე, მას მინომე გალობაი და სიხარული და იხარებნე ძვალნი დამდაბლებულნი. გარემიაქციე პირი შენი ცოდვათა ჩემთაგან და ყოველი უჯულოებაი ჩემნი ახოცე. გული წმინდა დაბადე ჩემთანა ღმერთო და სული წრფელი განმიახლე გვამსა ჩემსა. ნუ განმაგდებ მე პირისა შენისაგან და სულსა წმინდასა შენსა ნუ მიმიღებ ჩემგან. მომეცმე სიხარული მაცხოვარებისა შენისა და სულითა მთავრობისათა დამამტკიცე მე. ვასწავლე უჯულოთა გზანი შენი და უღმრთონი შენ და მოიქცენ. მიხსენ მე სიცხთაგან ღმერთო, ღმერთო ცხოვრებისა ჩემისაო. იხარებდეს ენა ჩემი სიმართლესა შენსა, უფალო, ბაგენი ჩემნი აღახვენ და პირი ჩემი უთხრობდეს ქებულებასა შენსა.
რამე თუ უკეთ უმცა გენება მსხვერპლი შემცა მეტირა არამედ საკვერთხი არ აგთნდეს მსხვერპლი ღმრთისა არს სული შემოსრული გული შემოსრული და დამდაბლებული ღმერთმა არა შეურაცხყოს კეთილი უყვა უფალო ნებითა შენითა სიონსა და აღეშენენ ზღუდენი იერუსალიმისანი მაშინ გთნდეს მსხვერპლი სიმართლისა შესაწირავი და ყოვლად დასაწველი მაშინ შესწირნენ საკურთხეველსა შენსა ზედა ზვარაკნი დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა აწდა მარადის და უკუნითი უკუნისამდე ამინ ალილუია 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 დიდება შენ და ღმერთო ალილუია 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 დიდება შენ და ღმერთო ალილუია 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 დიდება შენ და ღმერთო ჩვენო დიდება შენ და ღვთისმშობელო ქალწულო გიხაროდენ მიმადლებულო მარიამ უფალი შენთანა კურთხეულ ხარ შენ დედათა შორის და კურთხეულ არს ნაყოფი მუცლისა შენისა რამე თუ მაცხოვარი გვიშევ სულთა ჩვენთა უფალო დიდება შენ და გადაარჩინე და გამთლიანე საქართველო უფალო დიდება შენ და გადაარჩინე და გამთლიანე საქართველო უფალო დიდება შენ და გადაარჩინე და გამთლიანე საქართველო დაუბრუნდით პირდაპირ ეთერში სტუმართან ერთად საკმაოდ მნიშვნელოვანი თემით გულსისხლძარღვთა დაავადებები კვლავაც რჩება გლობალური ჯანდაცვის ერთ-ერთ უმნიშვნელოვანის გამომწვევად და რამდენად შესაძლებელია დაავადებების პრევენცია რა არის ის რისკ ფაქტორები რომელიც შეგვიძლია მართოთ რა თქმა უნდა უფრო მეც ჩვენ სტუდიის სტუმრის მეშვეობით შევიტყობთ თბილისის გულის ცენტრის დირექტორი მედიცინის დოქტორი პროფესორი არჩილ ჩუხროკეძე გვეტყვის დილამშვიდობის ბატონო არჩილ ბატონო არჩილ 29 სექტემბერს მსოფლიო გულის დღე აღინიშნა ეს ყოველწლიურად ხდება ამ თარიღის აღნიშვნა და საინტერესოა როგორ აღნიშნავს საქართველო და როგორ ეხმიანება ამ დღეს 29 სექტემბერი ეს ტრადიციული გახდა უკვე საქართველოში უკვე არაერთი ათეული წელი აღინიშნება როგორც ერთ-ერთი მნიშვნელოვანი თარიღი ყველა კარდიოლოგისთვის და ბოლო 3-4 წელია საქართველოს კარდიოლოგთა საზოგადოებისა და საქართველოს გულის ფონდის ინიციატივით მსოფლიო გულის დღე აღენიშნება კარდიოლოგთა საზოგადოების კონგრესით, რომელიც ეხლაც 4-5 ოქტომბერს გაიმართება ექსპო ჯორჯიას საგამოფენო დარბაზში. ჩვენ ვისაუბრებთ დღევანდელი კარდიოლოგიის მდგომარეობაზე, ახალ მიდგომებზე, ახალი მკურნალობის მეთოდებზე, ახალ გაიდლაინებზე. ეს იქნება დაახლოებით 300-დან 350-მდე ექიმის მონაწილეობით, სადაც ჩვენ ერთმანეთს გაუზიარებთ ბოლო სიახლეებს, რაც არის დღევანდელ კარდიოლოგიაში. ჩვენი მიზანია არა მარტო კარდიოლოგებისთვის ამ ყველაფრის გაზიარება და ძალიან მაღალი დონის სპეციალისტების ლექციების მოსმენა, არამედ ჩვენ გვინდა ეს მივიტანოთ ჩვენ მოსახლეობამდე, იმიტომ რომ ჩვენი სამიზნე ზუსტად ჩვენი მოსახლეობა და ის რაც თქვენ ბრძანებთ, იმიტომ რომ გულსიზრახთა დაავადებები არის ავადობის და სიკვდილობის ერთ-ერთი ყველაზე მთავარი მიზეზი მსოფლიოს მასშტაბით, არა მარტო ჩვენ ქვეყანაში. აქედან გამომდინარე სწორი მესიჯები, სწორი ინფორმაცია, მკურნალობის სწორული სტრატეგია, ეს არის ჩვენი ძირითადი ამოცანა ამ კონგრესის დროს, რომელიც
საშუალებას მოგცემს ალბათ თბილისის მასშტაბით, არამედ რეგიონების მასშტაბით გავიტანოთ ეს ახალი ინფორმაცია და ეს არის ერთ-ერთი მთავარი მიზანი ამ ჩვენი კონფერენციის. საუბრის დასაწყისში მაყურებელს უთხარით, რომ ანუ გლობალური ჯანდაცვის პრობლემა არის ხო სისხლდახ და დაავადებები და აუცილებელია ვისაუბროთ რისკ ფაქტორებზე, როგორ შეიძლება ვთქვათ ავირიდოთ თავიდან გულსხმისხლთა დაავადებები, ან როგორ შეიძლება ხელი შეუწყოთ და გავახანგრძლივოთ ასე ვთქვათ ეს პროცესი, რომ უფრო მეტწილად ყურადღება მივაქციოთ იმას, რომ დროულად მივმართოთ ექიმს, დროულად ჩავრთოთ საქმის კურსში ჩავაყენოთ ასე ვთქვათ ექიმით ჩვენ თავით და გარკვეული გამოკვლევები ეს მედიკამენტოზური იქნება თუ ვთქვათ ქირურგიული კუთხით ყველაფერი რაც დროულად კეთდება შესაბამისად თავისთავად შედეგი არ დააყოვნებს ხოლმე ხომ სანამ რისკ ფაქტორებზე ვისაუბრებთ ასევე უნდა გავამახვილოთ ყურადღება იმაზე რამდენად მნიშვნელოვანი და ყურადსაღებია გენეტიკური ფაქტორიც ესეც ერთ-ერთი რისკ ფაქტორი შეიძლება იყოს ხომ თუ შეიძლება რომ ამ ყველაფერზე გაგვცეთ პასუხი და ასევე თანამედროვე მიდგომებზე რომელიც აი წლების განმავლობაში განიხილება თქვენ სწორედ აღნიშნეთ, არის სხვადასხვა სახის რისკ ფაქტორები, არის მოდიფიცირებადი რისკ ფაქტორები და არამოდიფიცირებადი. ჩვენ ახლა ვისაუბრებთ გენეტიკურ ფაქტორებზე, რომელიც არამოდიფიცირებადია, მაგალითად სქესი, რომელსაც ვერაფერს ვერ უზავთ, მამაკაცები უფრო მეტად მიდრეკილები არიან გულსიზრახთა დაავადებების მიმართ და მათი ასაკი გულსიზრახთა დაავადების პრობლემებს უფრო ადრე იწყება ვიდრე ქალბატონების. აქედან გამომდინარე, ჩვენ უნდა ვიცოდეთ, რომ მაგალითად მამაკაცების კურნალობის დაწყება და მამაკაცების აი სკრინინგების განხორციელება უფრო ადრე უნდა განვახორციელოთ და ქალბატონები მენოპაუზამდე შედარებით უფრო დაცულები არიან და გაცილებით უფრო მარტივი არის მათთან ასეთი მუშაობა და ასეთი რეკომენდაციების განხორციელება. თუმცა არის მეორე სახის რისკ ფაქტორები, რომელიც არის ქრონიკული დაავადებები, მაგალითად ისეთი როგორც არის არტერიული ჰიპერტენზია, შაქრიანი დიაბეტი, პერიფერიული არტერიების დაავადება. ამ რისკ ფაქტორების აღმოჩენა დროულად საშუალებას გვაძლევს, რომ ადრეულად დავიწყოთ სწორი მკურნალობა, რომ შემდგომში თავიდან ავირიდოთ ისეთი გართულებები, როგორც არის ინფარქტი და ინსულტი. მოგეხსენებათ, რამდენად დიდი ტრაგედია ოჯახისთვის, პაციენტისთვის ასეთი რთული დაავადებების გადატანა და ამიტომ ჩვენი მიზანი არა უშუალოდ დაავადების მკურნალობა და რასაკვირველი ესეც არის, არამედ პრევენცია პირველი მიზანი, იმიტომ რომ რაც უფრო დროზე მიდის ექიმთან პაციენტი, რაც უფრო ადრეულად ჩაიტარებს, თქვენ რასაც ბრძანებთ გამოკვლევებს, შაქრის ანალიზს, ქოლესტერინის ანალიზს, ელემენტარულად წნევას დროულად გაიზომავს, მით უფრო ადრეულად ჩვენ საშუალებას გვაქვს, რომ მივეხმაროთ პაციენტს, სწორი მკურნალობა დავნიშნოთ და თავიდან ავირიდოთ ეს სიცოცხლისთვის საშიში გართულებები. აქედან გამომდინარე, როდესაც ჩვენ ექიმები აუხსნით პაციენტს და თქვენი გადაცემისთვის დიდი მადლობა, რომ ჩვენ პოპულარიზაციას უწევთ ამ სკრინინგის მეთოდებს და საშუალებას ვაძლევთ პაციენტს, რომ დროულად მიიღონ ეს სერვისები, ეს აგვაცილებს თავიდან ჩვენი მოსახლეობის ინვალიდიზაციის სერიოზულ პრობლემას. აქვე კარდიოლოგთა საზოგადოება ახორციელებს და ეხლა მერიასთან ერთად მიმდინარეობს დიდი სკრინინგის პროექტი, რომელიც საშუალებას მოგცემს ჩვენ რამდენიმე კლინიკის მასშტაბით მოვიცვათ მოსახლეობის დიდი ნაწილი, რომ დროულად განვახორციელოთ პერიფერიული სიზარღვების, არტერიული ჰიპერტენზიის, ჰიპერქოლესტერინის დროული გამოვლენა და სწორი მკურნალობის დაწყება და წამყვანი რამდენიმე კლინიკა ჩართული იქნება ამაში და ეს პაციენტისთვის იქნება სრულიად უფასო და საშუალებას მისცემს მათ, რომ დროულად განვახორციელოთ ეს პროექტი. აქვე კარდიოლოგთა საზოგადოება ყოველწლიურად მხარს უჭერს ჯანმრთელი ცხოვრების წერს. ჩვენ ყოველწლიურად მონაწილეობთ, ეხლა ხანს გაიმართა თბილისი მარათონი და ბოლოს 3-4 წელიწადია ჩვენი კარდიოლოგები 21 კილომეტრს, 10 კილომეტრს დარბიან და კარდიოლოგთა საზოგადოებას აქვს თავისი კუთხე, სადაც ჩვენ პოპულარიზაციას უწევთ სწორედ ჯანმრთელი ცხოვრების წესს და მე გეტყვით, რომ 3 წლის წინ ჩვენ მქონდა ესეთი ექსცესი, როდესაც ერთ-ერთ მონაწილეს არა და ერთ-ერთი ყოფს გულის გაჩერების ეპიზოდი ქონდა და ჩვენმა იყოფნამ გადაარჩინა ეს ადამიანი და მარტო მაგისთვის ღირდა ჩვენი მონაწილეობა, რომ ესეთი საოცარი რაღაცა ფაქტი დაფიქსირებული იყო. ჩვენ ყველანაირად ხარს უჭერთ ამ ყველაფერს და ყველანაირად ვერჩი უდგევართ, რაც ჩვენი საშუალებებში არის. აი ეს წესი, ტრადიცია, კულტურა რამდენად გვაქვს საზოგადოების ნაწილს, აი რაც საკითხთან დაკავშირებით გეუბნებით ამას, რომ პროფილაქტიკა წელიწადში ერთხელ, ორჯერ გადაიმოწმოს ადამიანმა მივიდეს ანალიზებზე, შეიმოწმოს ესა თუ იგივე შაქრიანი დიაბეტი და ასე შემდეგ სხვადასხვა სიმპტომი, რაც კი შეაწუხებს ან არ შეაწუხებს. უბრალოდ პროფილაქტიკის ბიზნით რამდენად სწორია, მიზანშეწონილია, რომ ადამიანმა ხშირად მიაკითხოს
დაწესებულებას კლინიკას. საქმე იმაშია, რომ ხშირად ეს ცოტა ისეთი ნათქვამია, ხშირად ჭირდება იმ ადამიანს, ვისაც აქვს უკვე პრობლემა. მაგრამ ჩვენი კულტურა და არა მარტო ჩვენი, მსოფლიოს პრობლემაა ესა პაციენტების ამყოლობის საკითხი, როდესაც პაციენტი მანამდე მივიდეს, სანამ რაღაც სერიოზული პრობლემები გამოვლინდება და უმეტეს პაციენტი ელოდება რაღაცა ექსცესს, რაღაცა სერიოზულ პრობლემას და კიდევ ერთხელ ეს არ არის ქართველების პრობლემა, ეს არის მსოფლიოს პრობლემა და მსოფლიო აქტიურად მუშაობს კიდევ ერთხელ ვამბობ თქვენნაირი გადაცემები და თქვენნაირი საინტერესო ფორმატებით, რომ მოსახლეობამდე მივიტანოთ, რომ დროულად გამოვლენილი არტერიული წნევის ერთი ეპიზოდიც, გენეტიკურად განსაზღვრული ქოლესტერინემია ოჯახის წევრებში, ან ინფარქტი გადატანილი, რაღაც ასაკის მერე, მაგალითად მამაკაცებში 40 წლის მერე, ქალბატონებში 50 წლის მერე, უნდა გახდეს ერთხელ ვიზიტი საფუძველი, რომ სკრინინგი განახორციელონ. ეს საშუალებას მოგცემს ჩვენ, რომ დროულად გამოვავლინოთ რისკფაქტორებიანი პაციენტები და დროულად უმკურნალოთ მათ და ამაში არაფერი პრობლემა არ არის, უბრალოდ კიდევ ერთხელ ზოგჯერ სიზარმაცია აქვს, ზოგჯერ მოუცლელობა, ამას ემატება ჩვენი სტრესული ცხოვრება და მოგეხსენებათ მაგის შეცვლა შეუძლებელია, რომ სოფლიოში ეს პრობლემა სტრესები და ნევროზული სიტუაციები კიდე დამატებით ახდეს გავლენას. სანამ რამე არ შეგვაწუხებს, სანამ რამე არ შეგვაწუხებს არ მივდივართ. ეხლა რამდენი ადამიანი ვიცით გარშემო, რომლებიც საღამოობით დარბიან ან დილით დარბიან. რამდენი ადამიანი დადის საცურაო აუზზე, რამდენი ადამიანი მიდის ეგრეთ წოდებულ ფიტნეს დაწესებულებაში იმისათვის, რომ რაღაცა ზოგადი ვარჯიში ჩაიტაროს, ყოველ კვირაში 2-ჯერ 3-ჯერ მაინც. რამდენი ადამიანი ვიცით, რომელიც კვირაში 2-ჯერ 3-ჯერ 20-30 წუთიან სიარულს ახორციელებს. საკუთარი თავიდანაც შეგვიძლია დავიწყოთ ეს ყველაფერი და ამის მაგალითები ჩვენ თვითონ მოეცეთ. და ყველაზე კიდე დიდი პრობლემა თამბაქოს მოხმარება, რომელსაც პრაქტიკულად ვერაფერი ვერ მოუხერხეთ. გუშინ წინ გადაცემას უსმენდი, სადაც ფანტასტიკური რაღაცა განხორციელდა ჩვენ ქვეყანაში, თქვა დახურულ სივრცეებში არ ვეწევით, მაგრამ სამაგიეროდ გარეთ ისეთი რაოდენობა ადამიანების ეწევა, რომ ანუ ეს საკითხიც ალბათ ხომ მაინც რაოდენობა ვერ გეტყვით, მე ხა ზუსტი სტატისტიკა არა მაქვს, მაგრამ ჩემ გარშემო არა მარტო ექიმები, არამედ პაციენტებიც კი, რომელიც ახლა სამავთყოფოდან მოვდივარ და ლამისა 30% უკვე ნაინფარქტალი პაციენტები ითხოვენ, სად შეიძლება მოუწიო, როდის დავიწყებ მოწევას და ასე შემდეგ. ეს საკითხიც აქტიური განსჯის საფუძველი უნდა იყოს იმისათვის, რომ თქვენს ნათქვამი რისკფაქტორები მინიმალურამდე დავიყვანოთ. არა მხოლოდ თამბაქო, არამედ ალკოჰოლი, ასევე საკვები და ჯანსაღი კვებაც. რასაკვირველია, ახლა ჩვენ როდესაც პაციენტს ურჩევთ, რომ თამბაქოს დაანებეთ, თავი აქტიური ჯანსაღის წესსაც ურჩევთ და საკვები ჩვენი კვების რაციონის შეცვლასაც, იმიტომ რომ ჯანსაღი კვება ნიშნავს, რომ უფრო მეტი ხილის და ბოსტეონის მიღებას, თევზის მეტი რაოდენობით მიღებას, ქათმის მეტი რაოდენობით მიღებას, შემცირებას ისეთი ნაწარმოებებს, როგორიცაა ძეხვეული, როგორიცაა ცხიმიანი ხორცის ღორის ხორცი და ასე შემდეგ, პურფუმთუშეული, ნამცხრები და ტკბილის საკვები. ჩვენ პაციენტებს ამას კი ვეუბნებით, მაგრამ ნუ მოგეხსენებათ ჩვენი ცხოვრების წესი რამდენად სრულდება. ვერცერთ პაციენტს თქვენ სახლში ვერ გაყვებით, მან თვითონ უნდა გადალახოს ეს პრობლემა, თვითონ უნდა მივიდეს იმ დასკვნამდე, რომ ჯანმრთელი ცხოვრების სასარგებლოა, მაგრამ მე ყოველთვის ვამბობ, რომ არ არის ადვილი შესასრულებელი. ხა რომ დავფიქრდეთ, ერთ-ერთი ევროპელი ექიმი ამბობდა, რომ ჯანსაღი ცხოვრების წესი არ არის ნორმალური ცხოვრების წესი. რომ დაფიქრდე მართლა ესეა. იმიტომ რომ შენ ადამიანს ეუბნები იმას, რაც უყვარს, რო არ გააკეთო და მისთვის ცოტა ძნელი აღსაქმელი. ამიტომ ხშირად ამაზე საუბარი და ხშირად ნახვება და ჩვენება იმის რა შეიძლება მოყვეს ამას, შეიძლება რაღაც პროცენტ ადამიანში რაღაცა გარდაქმნის საშუალება გვახდეს. რამდენიც სწორი არის და ალბათ არ არის სწორი და ამაზე ჩვენ არაერთხელ გვითქვამს და გვისაუბრეთ ჩვენი გადაცემის მეშვეობით თვითნებურ მკურნალობაზე, როდესაც მით უმეტეს მაღალი არტერიული წნევა არის, თავისთავად ამ თუ იმ მედიკამენტს მიაშველებენ ხოლმე ერთმანეთს და რახან ვთქვათ, სხვას დაუნიშნა მკურნალმა ექიმმა, რომ საჭირო არის მიიღოს ეს პრეპარატი, აუცილებლად ყველასათვის მისაღები და მოსარგები არის, ასე ვთქვათ და შედეგის მომცემი. ამაზეც გავამახვილოთ ყურადღება, რამდენიც სწორი არის ამ დროს თვითნებური მკურნალობა და ასევე ალბათ არაერთხელ გსმენიათ თქვენ, როდესაც პაციენტი
უარს ამბობს ამა თუ იმ მედიკამენტის მიღებაზე, იმიტომ რომ მას უკუჩვენებები საკმაოდ ბევრი შეიძლება ჰქონდეს და შეეშინდეს ამ პირველი თვითმკურნალობა კატეგორიულად მიუღებელია. თვითმკურნალობაში მე ვგულისხმობ როგორც Google-ში ნანახ მკურნალობას, ისე მეზობლის რეკომენდაციით იმას მოუხდა, ვიღაც ნათესავთან ამ წამალმა კარგად იმოქმედა. ყველა ადამიანი არის ინდივიდუალური და იქ იმა ინდივიდუალურად უნდა შეარჩიოს სწორი მკურნალობა და სწორი მედიკამენტი. აქედან გამომდინარე, ბევრ ადამიანს აქვს წარმოდგენა, რომ რაღაცას რო წაიკითხავს და რაღაცას გაიგებს, მას შეუძლია რაღაცა სწორი მკურნალობა განახორციელოს. მე ამასთან მიმართებაში გეტყვით, რომ ჩვენ უკვე დიდი ხანია, უკვე 5 წელზე მეტია ვახორციელებთ კომპანია Service-თან ერთად ასეთ აქციას, გაიზომე წნევა, ამას შენთვის გეუბნები. 5 წელია ჩვენ ყოველწლიურად ჩვენი მოსახლეობისთვის 17 მაისს სოფლიო გიპერტენზიის დღეს ვაწყობთ სკრინინგის პროცესს, რომ ამის პოპულარიზაცია გავაკეთოთ და ელემენტარულზე ვლაპარაკოთ, უბრალოდ წნევის გაზომვაზე ვლაპარაკოთ, სწორად გაზომვაზე, როგორ უნდა გააკეთოს ადამიანმა ეს ყველაფერი. ეს საშუალებას გვაძლევს კიდევ ერთხელ გამოავლინოთ ის რისკ ჯგუფები, რომელიც ჩვენთვის სამიზნეა სწორი მკურნალობისთვის. თავისთავად ჩვენი მიზანი არის, რომ უფრო მეტი ადამიანის სახლამდე მივაკაკუნოთ და მეტი ადამიანის აზროვნებამდე მივიტანოთ, რომ როდესაც რაც უფრო ადრე დაიწყებენ სწორ მკურნალობას, ოღონდ ექიმის რეკომენდაციით. და მეორე პრობლემა, რაც თქვენ აუცილებლად ბრძანეთ, ხანგრძლივობა მკურნალობის. სამწუხაროდ ქოლესტერინი, არტერიული გიპერტენზია, დიაბეტი ჯერჯერობით არ არის განკურნებადი დაავადებები. ჩვენ ვიცით ამ დაავადების პროფილაქტიკა და მართვა. როგორც კი თქვენ წყვიტავთ ან შაქრის დიაბეტის სწავლების მიღებას, ან გიპერტენზიის სწავლების მიღებას, ან ქოლესტერინის სწავლების მიღებას, ეს დაავადება ისევ იჩენს თავს და აქედან გამომდინარე მედიკამენტების მიღება სამწუხაროდ არის მთელი ცხოვრების განმავლობაში. ჩემი რომ მივცეთ ჩვენს მაყურებელს ბატონო არჩელ, როგორ უნდა გავიზომოთ წნევა სწორად და მაღალი წნევის დროს როგორ უნდა მოიქცეს ადამიანი. პირველ რიგში აუცილებლად უნდა ქონდეთ სახში კარგი აპარატი, დავიწყოთ მანდელიდან. აუცილებლად ადამიანმა არტერიული წნევის გაზომვა უნდა მოახდინოს მშვიდ გარემოში. არ უნდა იყოს ყავა დალეული, არ უნდა ჰქონდეს, არ უნდა იყოს რაღაცა აგზნებულ მდგომარეობაში. ის უნდა მშვიდად დაჯდეს მაგიდასთან, დამშვიდდეს. აუცილებელია გამოვიყენოთ ხარზე გასაკეთებელი წნევის აპარატები და ხელი უნდა იყოს გულის დონეზე დაახლოებით და ორჯერ ან სამჯერ ზედიზეთ უნდა გაიზომოს წნევა და იქიდან ყველაზე მაღალი საშუალო არითმეტიკული უნდა დააფიქსიროს როგორც არტერიული წნევის ციფრები. როდესაც ის აღმოაჩენს მაღალი წნევის ციფრებს, ერთი ვარიანტია რომ თუ ექიმის საშუალება კონსულტაცია გაიაროს, ან თუ ეს სისტემატიურ ხასიათს ატარებს და მან აღმოაჩენა ყოველდღიურად წნევა მაღლა უწევს, აუცილებლად კონსულტაცია უნდა გაიაროს, იმით გათვალისწინებთ რომ მას შეიძლება მედიკამენტოზური თერაპიის დაწყება უნდოდეს. ეხლა ყველა ადამიანს წნევა ცოტათი ხანდახან უწევს ემოციის დროს, ჩვენი გუნდი ფეხბურთს რო გაიმარჯვებს მაშინ, ან რაღაცა ჩვეულებრივი ამბავია, მაგრამ როდესაც ეს შვიდ გარემოში სისტემატურად ემოციურები ვართ და ძალიან ემოციურები ვართ, ხო, ბევრიდან განსხვავებით და სკანდინავიელებს ეგეთ პრობლემები არ აქვთ. ასე რომ ეს ძალიან ბევრია ნამდვილად სასაუბრო, თუმცა სამწუხაროდ მეტი დრო აღარ მაქვს საეთერო. ძალიან დიდი მადლობა მობრძანებისთვის, საინტერესო საუბრისთვის დაგმოჩნდებოდით. კარგად გრძანდებოდეთ. თქვენი შეგახსენებთ, სტუდიის სტუმარი გახდათ თბილისის გულის ცენტრის დირექტორი, მედიცინის დოქტორი, პროფესორი ბატონი არჩილ ჩოხლიკიძე. 2 ოქტომბერი მწერლის, რეჟისორისა და დრამატურგის როდერძი ჩოხელის დაბადების დღეა. მას დღეს 71 წელი შეუსრულდებოდა. ნახოთ ვიდეო როლაში. მე ვარ როდერძი ჩოხელი. ქართველი. მე მინდა ცოტა ხნით სხვა სამყაროში დაგეყვანოთ. წერის დროს თითქოს რაღაცა ნისლის ფარდა გაიხსნება ხოლმე და აი ეს გმირები, ჩემი მოთხრობების გმირები, როგორებიცაც მე ვხატავ, აი ესე შემოდიან, არ შემიძლია მათი გალამაზება, არ შემიძლია მათი რაღაცის შეცვლა, იმიტომ რომ ისინი რაღაცნაირად აი თითქოს ჩემგან მოითხოვენ, რომ ჩვენ ესეთები ვართ და ესეთები უნდა აღვწერო. და მე ამ შემთხვევაში ვარ მხოლოდ ნების შემსრულებელი. შენ მკითხე რომ გუდამაყარში რო ჩადიხარ, რას გრძნობ ხოლმე და მე გითხარი რომ თავისუფლებას გრძნობ ხოლმე მეთქი. შენ მითხარი რომ აი ლებას არ გრძნობ ხოლმეო? ეგრეთო მკითხე რომ შვებას
შვებას რისგან? შვებას ამ ცხოვრებისაგან რომ აქ გონია რომ ეს დატანჯული ვარ და გუდამაყარში შვებას ვგრძნობ თუ რატო? ისე მაგრად მენატრება რომ აი დღემდე სულ სიზმრებში მეჩვენება და ვერასოდეს ვერ ვნახე მე თბილისური სიზმარი. მოთხრობის წერა ჩემთვის მუშაობაა, ჩემთვის ეს არის რიტუალი და რა თქმა უნდა მარტოობაში. ეს არის რიტუალი, მე ამას მუშაობას ვერ დავაკმაყოფილებ. ჩემთვის ეს თან რაღაცნაირად აგონიაც კი არის რა იმ მომენტში, აი მგონია რომ აი ახლა უნდა დავამთავრო ყველაფერი ამ ცუთი სოფელში რაც კი არსებობს და მე ამის მერე მივდივარ სადღაც სხვაგან და ამას ვტოვებ. ჩემს მის ნიშნად რომ მე ვიყავი ადამიანი. სამძღვარსა მუხრანისასა რო ეგდეთ მე და ყივჩაღი ის რო სისხლევდა მენაცა რო ვეხარენ პირჩაღმით ცოლი რო სხვაგან წავიდა რო გახდა დუშმანისია ემაგით ძალმიცემული ყივჩაღი წამოიწია მე რომ ის მკვდარი მეგონა ის თურმე არ მომკვდარიყო შორით მიმზერდა ფიქრობდა იქნება დროდამ მდგარიყო და როცა ჟამი იგულა რომ ვარდა ხმალმოღერებით პური კი აღარ ამთხოვა პური ისედაც მისია ღვინო კი აღარ ამთხოვა ღვინო ისედაც მისია წყალი კი აღარ ამთხოვა წყალი ისედაც მისია ცოლი კი აღარ ამთხოვა ღმერთმა გაიგოს ვისია მამული მთხოვა ვერ მივე ის ჩემი წინა პრისია შემომიტია ყივჩაღმა ჯიქურ და ჯიქურ მიტია ვახ თუ მამული მას დარჩეს მე გავხდე საძრახისია იმედი მრჩება ღმერთისა თან ჩემი პაპებისი მე ვარ გოდერძი ჩოხელი ქართველი 2 ოქტომბერი როდერძი ჩოხელის დაბადების დღეა, ნახეთ შესანიშნავი კადრები და ბუნებრივია უნდა ვისაუბროთ მის შესახებ როდერძი ჩოხელს, რაიხსენებენ მისი მეგობრები, პოეტი, ფოლკლორისტი ეთერ თათარაიძე და ფოლკლორისტი ამირან არაბული. ძალიან დიდი მადლობა ჩვენთან მოგზაურობისთვის დილომშვიდობის მოგესალმებით. ნახეთ შესანიშნავი კადრები და ბედნიერებაა ჩვენი ქვეყნისთვის, რომ ეს კადრები შემონახული აქვს ჩვენს ქვეყანას, ჩვენს არქივს და გვაქვს შესაძლებლობა, რომ ხშირად როცა მოგვენატრება მისი ხმის გაგონება, გავიხსენოთ და ვნახოთ როდერძი ჩოხელის შესანიშნავი განუმეორებელი კადრები, რომელიც ნამდვილად ბევრმა უნდა ნახოს, ბევრმა ახალგაზრდამ. ყველამ აუცილებლად და არ არსებობს ბუნებრივია ქართველი, რომელმაც არ იცის, ვინ იყო როდერძი ჩოხელი, არ უყვარდეს მისი შემოქმედება, მისი პიროვნება, ვინც პირადად იცნობდა და თქვენ გაქვთ ეს ბედნიერება, სწორედ რომ მას იცნობდით პირადად, იყავით მისი მეგობარი და რომ გაიხსენოთ და დაანახოთ ჩვენს მაყურებელს სხვა კუთხით მისი პიროვნება, მისი შემოქმედება დაანახოთ, როგორი ადამიანი იყო როდერძი ჩოხელი. ხო, მე რიგითობას ვერ ვიჭერ და ამირანს ვასწრებ ამ შემთხვევაში და ამირანისგან გავიცანი გოდერძი. აჰა, რას ამბობ? ისინი უკვე დიდი ხნის მეგობრები იყვნენ და სულ მეუბნებოდა რომ გამაცნობს ძალიან საინტერესო მწერალს და რეჟისორს. ხო და მე წარმომიდგენია რომ ეს თუშეთშია გადაღებული ეს ფოტო ჩვენი ესეთ შესასვლელში რაღაცას ურეცხა ორივეს რაღაც არ მახსოვს რას ურეცხავდი ლახანკაში ეგრეთ წოდებულ ლახანკაში ხო და მეუბნებოდა იცი როგორი აი წარმოუდგენელი არავინ არ არისო ამირანი მეუბნებოდა ეგეთიო და ეს გოდერძი წარმომედგინა მე მაღალი დიდი რა კი ესე გრანდიოზულად ხატავდა რაღაცა აი გამორჩეულად ჭკვიანი და გამოვედით უნივერსიტეტიდან მე და ამირანი ჩაისახლი ეხლა სხვა რამეა და იმ სახლთან გავიხედე არა მეუბნება ამირანი რომ აი გოდერძი მოდისო და დავათვალიერე აი გოდერძისნაირი არავინ არ მოდის მე რომ მყავს წარმოდგენილი ისეთი ხო და იმანიკ დაიყვირა ეთერო ესე მეყვიროდა და მოახლოვდა და
თან ახლდა ერთი ახალგაზრდა გოგო, მეგობარი თავისი ახლობელი და იცი რა ქნა, უცებ აი ესე გადამეხვია, ერთი ხელი აქვს მათავისუფალი და ერთი აქვს ჯიბეში. ეს შეუნიშნე რომ აი ეს ხელი არ ამოიღო ჯიბიდან. რაღაცა ისეთია რა, უცნაური და ძალიან ემოციური და მეუბნება ესაო ეხლაო სულ მინდოდა ჩქარა შენი გაცნობა, მაგრამ ეხლა გაგაცნობ ჩემი და ამირანის ძმაკაცო. გავიხედე არავინ არ მოდის საძმაკაცო და მამაკაცი. არავინ არ არის. ხო და უცებ ეს ხელი ხო ჯიბეში აქვს. კიდევ უფრო ჩააღრმავა დერმატინის შავი მითომ კურტკა აცვია. ხო და არ არის ახალი ის ან ისეთი დერმატინი როა უკვე ხო გასაგებია რომ ჩვენაირი ღატაკია, ჩვენაირია რა ეს ტიპი შესაძლებლობებით და უცებ ხედავ რომ ჩაიღრმავა კიდე ჯიბეში ხელი ჩაიღრმავა და უცებ ამოიღო და აი გაიცანი ჩვენი ძმაკაცი და ბაყაყსა აქ თავი გამოყოფილი ამ ხელებში და ესე ყელი უდგაფუნებს ამ ბაყაყს, აი ისე უდგაფუნებს რომ შეიძლება დაიხრჩოს და აი მე ვიფიქრე ეს რა მაგარი გიჟების ხელში ჩავარდი მეთქი და ამირანიც ეტყობა ვერ არის მეთქი ეჭვმები შემეპარად აი ეს ბაყაყიო შინ ყავსო და სადმე რომ მივდივარ დავარიგებთ ხოლმეო და ვეუბნებთ გაგვაღვიძეო სტუდ ქალაქში ცხოვრობდნენ ორივე ხო და რომ ამის წინო გასულავ აივანზეო და ამირანი არ იყო შინ და ესე მეძახსო გოდერძ მიშველე ვარდებიო და აივნიდანო ცალი ფეხით არის ჩაკიდებულიო უნდა ჩავარდეს და აი ესე ახლა ამის მერე სუჯიბით დამყავსო აი ეგ იყო ჩვენი გაცნობა გაცნობის დღე ხო მომენტი ბატონო ამირან ბუნებრივია უამრავი გექნებათ მოსაგვანარი სახალისო ისტორია რაც ერთად გადაგხდენიათ თქვენი თვალით დანახული გოდერძიჩოხელი რომ ვუთხრათ როგორი იყო ჩვენს მაყურებელს იყო ძალიან ჩვეულებრივი ყოველდღიურობაში ურთიერთობებში და იყო ძალიან არაჩვეულებრივი ეს ალბათ შემოქმედი ადამიანების თანმდევი ნიშანია და ამისგან გოდერძიც არ ყოფილა თავისუფალი ჩვენ გავიცანით ერთმანეთის სტუდ ქალაქში ვაკეში როცა მე სტუდენტი ვიყავი გოდერძიც ასევე და მე ვცხოვრობდი პირველ კორპუსში და გოდერძი იყო მერვე კორპუსში ის მერვე კორპუსი ეკავა ძირითადად კავკასიიდან ჩამოსულ ახალგაზრდებს სტუდენტებს ბალყარები ჩერქეზები დაღესტნელები ჩეჩნები სხვები და ყოველდღიური ურთიერთობა უხდებოდა მათთან და მე მახსოვს როგორი კეთილგანწყობითი დამოკიდებულება არსებობდა და ჩვენ ბუნებრივია ჩვენი ქცევით და მთის წესების ცოდნის წყალობით ყველაფერ ამას კიდევ უფრო ვავსებდით და ვალამაზებდით მახსოვს როგორ მუშაობდა გოდერძი თავის რომანებზე, თავის სცენარებზე, თავის მოთხრობებზე ჩაიკეტებოდა მერვე კორპუსში მეორე სართულზე მუქი ფარდები იყო და შეიძლება მთელი დღე არ გამოიხედა გარეთ ჩვენ მქონდა პაროლი მე რომ მივდიოდი იღებოდა კარის ფანჯრების და მე უკვე ხან გავიდოდით ქალაქში დავდიოდით უსეირნობდით ძილის საღამოობით და იყო საკმაოდ მრავალფეროვანი ჩვენი ცხოვრება. დიახ. რა ვიცი, ბევრი რამე ძალიან მესაკლისება გოდერძის წასვლას. წერლობაში, რეჟისურაში, მისი შემოქმედებიდან, აი ეს სწორედ რაზეც ახლა ისაუბრეთ და ახსენეთ. თუ გიზიარებდათ ან ჯერ არ დასრულებულს, შემდეგ უკვე დასრულებულს და ჯერ ფართო საზოგადოების არ გაცნობთ საკუთარ შემოქმედებას. მოცულობის მხრივ ნოველა და მოთხრობა პატარაა და ამიტომ შედარებით იოლად მწერალმა იცის ეს როგორ იწერებოდა იოლად უცნელად და მე მან რომ ვხვდები უფრო იოლად იწერებოდა ეს ყველაფერი და წელი მოცულობის ნაწარმოებებზე საკმაოდ დიდხანს მუშაობდა მაგრამ ერთი თავისებურებას ახლდა მის მწერლ მოღვაწეობას მე არ მინახავს გოდერძი ჩოხელი თქვა თუნდაც მაშინ როცა დაამთავრებდა რომანს დაუსვამდა წერტილს რომ ჩაესწორებინოს და კიდევ ემუშაოს რაღაცა
თავგამოდებით, მონდომებით, მეტი მოწადინებით, რომ პროფესიონალიზმის ის ნიშანი კვალი არ დაეკარგა. აი არ მუშაობდა. პირდაპირ ბეჭდთან მქონდა დამთავრებული ნაწარმოები. აღარც კითხულობდა ხელმეორედ. ერთი ამოსუნ თქვით დაწერილი. და მე მანდობდა ხოლმე რომ წამეკითხა და მე თქვა ჩემი აზრი შემოქმედებაზე ის დროს უნდა დამთავრებული ყო ახსენე კიდევაც ბატონო. ეს იყო რატომღაც ინტელექტუალური პასიურობის თუ რაღაცის გამოხდებოდა მე არ ვიცი რა იყო მაგრამ საქმე ისაა რომ იყო სრულყოფილი ნაწარმოები უკვე შეიძლება თაბახის ფურცლის ერთ გვერდზე 3-4 ჩასწორება გაეკეთებინა ნუ ჩემი რჩევითაც და ალბათ სხვების მეგობრების ახლობლების მაგრამ აი რომ მუშაობენ ვაჟა-ფშაველა რო იტყო და დევების ნაბუქუნს უნდა გავდესო კორექტურაო აი კორექტურა ხალ კოდეცის რომანებში და მოთხრობებში არ იყო თითქმის არ იყო გადაბეჭდის მერეც რა ვიცი ქაუტანო ეთერ თუ სწორად მახსოვს ბატონ ტარელ ხარხელაურს ეკუთვნის ეს სიტყვები რომ არავის ისე არ გავს თავის შემოქმედება როგორც გოდერძის შემოქმედება მასა და თავისთავად ყველამ ძალიან კარგად ვიცით ვინც კი დადარწმუნებული ვარ ყველა ძალიან კარგად ისწავს მის შემოქმედებას როგორი მნიშვნელოვანია მისთვის ბუნება როგორი მნიშვნელოვანია მისთვის ადამიანი, გუდამაყარი, ახსენა კიდევაც ჩვენს კოლეჯის მეშვეობით ნახა კიდევაც მაყურებელმა და მოისმინა რომ არასოდეს თბილისური სიზმარი მას არ დასიზმრებია და ყოველთვის ქონდა სიყვარული და მონატრება თავისი კუთხის. აი რამდენად მნიშვნელოვანი არის ვთქვათ წერლისთვის, შემოქმედისთვის, რეჟისორისთვის ეს ყველაფერი მიიტანოს მსმენელამდე, მაყურებლამდე, მკითხველამდე ისე რომ თვალწინ გაუცოცხლოს ეს ყველაფერი ის განცდების ემოციები რომელიც მას აქვს ეს ყველაფერი თვალნაცვლივ დაანახოს და ამოგზაუროს ამ სამყაროში. ხო, ის თვითონვე ამას ცალკე ოსტატობა ჭირდება ალბათ, რომელიც ბუნებრივად ანდახვებოდა. ის არა მხოლოდ ოსტატია, არამედ დიდოსტატია. ჯერ პირველ რიგში. აი მაგალითად ეს ძალიან ისე გამომდის ახლა ეს პარალელი, მაგრამ ჩვენ ერთად დავბერდით, რაც შეიძლებოდა დღე არ იყო რომ რაღაცნაირად მაინც არ შევხმიანებოდით ერთმანეთს და მიმოსვლა რა თქმა უნდა სულ ჰქონდა. გუდამაყარშიც ყოფილვართ მასთან ერთად მის სახლში ლელადეიდასთან და ლელადეიდა ან გოდერძის დედა რო კვდებოდა ჩვენ დაგვირეკა მოდითო ჩქარაო დედა მიკვდებაო და ეგ იყო ფასანაურში იწვა უკვე მომაკვდავი. ჩვენ წავედით სამი ლელაც ჩემიდაც გამოყვა და წავედით იმ წუთს როგორც კი გავიგეთ და აიო დედა ხო სუჩიტებთან ლაპარაკობდაო იცოდა მე რა დღეს უნდა მივსულიყავიო და ის დედა ლელა უკვე იყო ვეღარ გამოჰქონდა სიტყვები დადუმებული მარტო თვალებით, სადაც გოდერძი გაჩერდებოდა, იქ გააჩერებდა თვალებს, იმას უყურებდა. საით წავიდოდა, თვალებს იქით გააყოლებდა და იცი როგორი უცნაური რამეა საერთოდ, როცა აი ჩემი ძალიან მეზარება ხოლმე ეგეთი პარალელები, მაგრამ მე რო თუშეთში მივდივარ, მე ხვდები რომ ის მიწავარ. ხვდები რომ ის მცენარეც ვარ, ის ხეც მე ვარ, ის იმის ნაწილი ვარ, იმის ერთი ნამცეცი რაღაცა ვარ და უიმისოდ არ შემიძლია. და ძალიან ზუსტად მესმის, როცა ის ამბობდა და გვეუბნებოდა, რომ აი გადაშლილი წიგნია გუდამაყარი. როგორ მოიფიქრე მეთქი გოდერძ გადაშლილი წიგნი. აბა შე როგორ წერ მაგლექსებს, ამიხდებოდა რაღაცებს მეძახდა. 17 წელი ჯვარ დაუწერელები ვიყავით მე და ამირანი მაგისი სიგჟეების გამო გზადაგზა. იმიტომ რომ ამირანის მეჯვარე იყო. სამივე შვილი ჩვენ მოგვინათლა გოდერძი. როგორი წარწერები აქვს მის სასწავალას ან სხვა რამეებს ან რაებს გწერდა ან რაებს გვეტყოდა. ხო, ეგ იყო ერთად ვიცხოვრეთ, ესე გამოდის და მას ყავდა ჩვენზე კიდე უკეთესი მეგობრები. აი მოხევებს მე ვერასდროს ვერ გადაუხდი სათანადო მადლობას, ვინც მის ძალიან ავადობაში წამითაც არ მოშორებიან გოდერძის ჩოხელს.
და ყველას მართლა მადლობას ვეუბნები ახლა რომ არ გამომრჩეს ვინმე, მაგრამ ბევრნი ისე ძალიან ბევრნიც არ იყვნენ, მაგრამ იყვნენ ამისი მთელი შემოქმედების გოდერძი შადური ხო კიდე თემურ ქავთარაშვილი და სხვები ხო აი რომ გაიხსენოთ სიცოცხლის ბოლო წლები გოდერძი ჩოხელის ეს ძალიან საინტერესო იქნება როგორ უცებ სუსევდიანი იყო მას ჰქონდა სევდიანი ცხოვრება და დედაზე გიждდებოდა ეს დედა შემთხვევით არ ვახსენე იმიტომ რომ აი რა ვიცი რატო ჩათვალა რომ მაინდა-მაინც ჩვენ უნდა მივსულიყავით იქ და ჩვენ უნდა დავსწრებოდით იქ ეგეთ ამბავს და როგორი იყო მართლა უცნაური დედა ხავდა გოდერძის თავისნაირი უცნაური ერთხელ გვიყვება აი ჩიტი შემოჯდაო ხეზეო ჩემ ხეზეო გუდამაყარში და ისო ესე დამძახდაო ლელა დღეს მოგივა შვილიო გოდერძი მოვა დღესო და მართლა არ მოვიდაო გოდერძი საღამოს შემომიჩნდაო აი რაღაცა არა ქვეყნიური ამბების პატრონები იყვნენ დედაც და შვილიც მე მინდა ეხლა ორივე იქ არიან იმ ქვეყანას და ძალიან მოვეფერო ლელა დეიდასაც და გოდერძი ხოსუ ჩვენთან არის აი რა გითხრათ ბოლოს გახდა ძალიან სევდიანი რაღაცა მიცით ის ამბავი თავის თვითონ რომ დაიზიანა კელიაში თავი და არ მიყვარს მაგის გახსენება არ გააგებიოთ ეხო თუ გააგებიეთო მაგრამო ის ექიმი ჩემი ძალიან ახლობელი თუშის ბიჭი იყო ვისთანაც უცებ მიიყვანეს იქიდან ჩამოყვანილი და იმან მიამბო ეთერო არ შემოუშვათო ცხენია გამიჯავრდებაო და არ შემოუშვათ ეთერო ეს ნამდვილად აი არსებობს ეს ადამიანი და შეიძლება რომ ისა და მე მართლა თხოვა ამ ექიმმაც რომ მაინც ახლა ამ ემოციის და ის და მეუთხარი არ შევალ მეთქი ოღონდ გადარჩეს ომ ცოცხალიყოს და სულ აღარ უნახავ თქო საერთოდ თქო თუ ესჭირდება ესევდა რომ და ესევდა გადავიდა ბოლოს უკვე ძალიან მძიმე ავადობაში ძალიან მძიმე დეპრესიაში აი თხოვდით რომ ევლო ჩემი უფროსი შვილი სულ ეუბნებოდა რომ ნათლი წავიდეთ სანაპიროზე ვისეირნოთ მე მოგაკითხავდი ლითო და წაგიყვან და ვიაროთ იმიტომ რომ სჭირდებოდა გარიდება ამ ფიქრებისგან და სხვა რამეზე გადართვა და ვერ მოერია და ეს სევდა მის ნაწარმოებებში მის ფილმებში და ასე შემდეგ ეს შეიძლება ასე კუთხით განვიხილოთ კი როგორც ან თუ გიყვარს ადამიანი თუ გიყვარს ბუნება თუ გიყვარს შენი ქვეყანა და გული შეგტკივა ქვეყნის მომავალზე თავისთავად ამ სიყვარულს ეს სევდაც ახლავს თავისთავად და მისი იუმორიც თავისთავად უნდა ვახსენოთ აუცილებლად რომელიც ასე გაჯერებული არის სევდიანი და ბინდისფერი ხეობა ეპითეტივით არის მის მოთხრობებში გამოყენებული. ეს გარემოა, ეს ადგილია, ეს კუთხე არის ისეთი, რომელიც მუდამ გახარებულს და აღფრთოვანებულს არ გამყოფებს. რაღაც სევდა გეუფლება და ხანდახან შეიძლება მოგერიოს კიდევაც. მე ვწერ ადამიანებსეო, რომელთაც ჩემ სულში ჩაიარესო, ზოგმა სიხარული დამიტოვო, ზოგმა სევდაო და ზოგმა უბრალოდ ამიარა გვერდიო. ის უხურებდა ადამიანებს, გუდამაღრელებს, რიგით თანასოფლელებს, როგორც მოთხრობებს. ეს ძალიან მახვილგონივრული და ბედნიერი მიგნება, ეგეთი ხედვა ადამიანებისა და მას შეეძლო მთელი თავისი ცხოვრება ეწერა ამ ადამიანებზე. მას ამოულებელი მასალა ჰქონდა საამისოდ, მაგრამ განგებამ არაცალამეთი. გოდერძი ჩოხელზე მის შემოქმედებაზე უსასრულოდ შეგვიძლია ვისაუბროთ და არც დაგვიწყია საუბარი. დიახ. სამწუხაროდ დროში რომ არ ვიყოთ შეზღუდულები, რა შობს თქვენს მოსმენას. ძალიან დიდი მადლობა რომ იყავით ჩვენი სტუდიის სტუმრები. წარმატებები გინდა გისურვოთ და დიდი მადლობა რომ ხშირად ახერხებთ ჩვენს გადაცემაში სტუმრობას და ხართ ჩვენს გვერდით. დიდი მადლობა. დაგემშვიდობთ. პოეტი ფოლკლორისტი ალბატონი ეთერ თათარაიძე და ფოლკლორისტი ბატონი ამირან არაბული იყვნენ ჩვენი გადაცემის სტუმრები.
ჩვენ გადაცემაც დასრულდა. ყველას მადლობას მოგახსენებთ ყურადღებისთვის და იმისათვის, რომ თქვენ ძვირფასი დრო ჩვენ დაგვითმეთ და გეგინებს წერზე სოფიო კუჭავა თქვენთან ერთად ვიყავით ამ დროის განმავლობაში. შვიდობიან და ბედნიერ დღეს გისურვებთ დროებით.